ჩემი გუნდი და შენი გუნდი ერთად შემუშავდა ამ საკითხში, არც ერთმა არ ვიცით რა იქნება ხუთში. ეც არის ნამდვილად და მოდი ერთად ნახოთ რა მოხდება. ხუთში რო. ველიდოს. იმედი მაქვს არა. მოდი გავაკეთოთ ერთი სული მაქვს მართლა, ოღონდ თან ძალიან მეშინია იცოდე. ესეც ასე. ძალიან საინტერესოა რა იქნება და ძალიან მაინტერესებს შენი რეაქციები, იმიტომ რომ მე მაქსიმალურად თოკავ ხოლმე, უკვე ვარჯიშობ ხოლმე. ანუ მე უნდა ხელი ჩავყო. ხელი უნდა გაამზადო, აი აქ მივიდეთ და შენ იქიდან, მე კი აქედან მარცხენდან. უნდა შევყო ხელი? კი, გვერდიდან უნდა შევყოთ და უნდა გამოვიცნოთ მაქსიმალურად რა არის ხუთში. კარგი, თუ საშიში არ იქნება, ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან საინტერესო, მაყურებელს ალბათ შენი ემოციებიც ძალიან აინტერესებს, ამიტომ ერთად უნდა შევყოთ ხელი, სხვანაირად არ გამოვა. მზადხარ? ეს მზადხარ, ჩემი ეს მზადხარ, ჩემი მზადხარ არის და არა შენი უკვე და ო, მახეს გამობა მე მგონი. ძალიან საშიში ხო არ არის რამე? თქვენ ხედავთ? ისე მაყურებელიც ხედავს. მოემზადე. ერთდროულად? კი, 3. ერთი ნივთიდებს? არ ვიცი. 2. ხელი ახლოს მეიტანე. 1. გაჭერდი. მოდი, შემოდი. გიორგი. აბა. ვაიმე? რა სწუნობს ეს ბიჭი? აქ არაფერი არ არის, ეს მე ვარ, ჩემი ხელი, ასე რომ შემოდი. არავინ არ არის? მე მგონი არა და რაღაცას იპოვე რა. ჯერჯერობით არა. რაღაცა იყო. ე, ნუ მაშინე ხა. მოდი. გუმბულიანი რაღაცა. კი, ვიღაც აზის. მე ვე. ბიჭო, აქეთ, აქეთ. რაღაცას მატყუ. ვაიმე, ვინ არის? აი, ეგ მევარ. ვაიმე. რაღაც საყვარელი ამის როგორ უნდა? ეში. კურდღელია? კურდღელია. პირველი ვაიმე, რა საყვარელი. აუ, რა საყვარელია, მართლა. კურდღელი. თუმცა ამით ვერ დაუძრები ამ ყველაფერს, ჩემო გიორგი და წამოდი მიუბრუნდეთ დაველოდოთ შემდეგ ნივთს. ახლა ერთი იდეა მაქვს რა. ნუბა. მარტო მე რომ აწამებთ აქ და მანევრიულებთ, ხო? ხო შეიძლება რომ ჩემმა პროდიუსერებმაც და ჩვენმა გაიზიარონ ჩვენ. ხო და მე მინდა რომ ნოე სულაბერიძეს თხოვო რომ რომელიც ახლა საეთეროშია, აბა ჩამოდით უმაგარი ხა. ნოე ნერვიულობ? არა საერთოდ და ძალიან არ მომეწონა როგორ განსალებდა წინ. შენ რისი გეშინია ყველაზე მეტი? ის არ კი არ მეშინია ზიზღი მაქვს ქვეწარმავლის და ვირთხარ მიყვარს თუ შეიძლება. კარგი მაშინ. ვეცდებით, მაგრამ მოდი ვნახოთ. არა, არა, წინ არ გახვიდე, იმიტომ რომ შეიძლება დაინახო ცოტა აქით, მოდი და მზადხარ? კი. მოდი. იკვინება? რა ვიცი. 3. გიორგი მოკვე ნახა. 2. 1. ძალიან გამბედავად შეყო ხელი. შემიძლია თქვა, ჩემი პირველი სტუმარია. აა, ჯავშანი გვაქვს, ხო? ო არ არის აშკარად. ნიჟარა. ო, ეს ვიცი, ვინც არის, იყო უკვე ერთხელ ჩემი სტუმარი. აბა? ნიჟარა სტუმარი. აი, ზუსტად რასაც ფიქრობ, ეგ არის. ლოგოკინა? იეპ, გიგანტური ლოგოკინა. ხედა, არ ყოფილა სანერვიულო გიორგი. არა, მე მაგაზე. მაგაზე შეყავი ლოგოკინას. ნახე უკვე. მე რა შეყავი? აა, ნანახზე მარტივია, ხო შეყავ? ზემოდან კიდე მარტივია. მადლობა ნოეს. აი, ანერვიულეთ ნოეც რა. ამით არ ვთავრდება კიდევ და შემდეგი ნივთი. ამას სიცრუის დეტექტორი გაიარო დღეში 10-ჯერ არ ჯობია. არ ჯობია და მიჯერე. როგორც ჩანს, კიდევ ერთი სიურპრიზი გვაქვს და ეხა უკვე მეც მენერვიულება, იმიტომ რომ რაც არასანერვიულოები გავიარეთ და ისეც ვერ გადავრჩებოდით. ჩემი ლოგიკით შეიძლება ესე იყოს. 3. ნუ ესე მშვიდად შეხვდა ყველაფერს რა. ახტება. შეჯერობით არაფერი არ არის. რატო იყურებით ეგრე? ტელევიზორი. შეხე? არა. დაწნართი დავში. აი. ებია. ანეშინია თან არა გიორგის. აა მე ვერ შევეხე. კირჩხიბი ხო არ არის კიბორჩხალათო? არა. გვა
დანიშნებენ რომ დაბლა არისო, მაგრამ მე ვერ დავიჭირე. აქეთ არის ჩემო. ოჰო, გამოძრავდა. რა? გიკბინა? არა, მაგრამ მე ხება. ე, დაიწა გონი ვიცი, გონი ერთ შენ გამოიცანე. აუ. მატოვი არის, შემიძლია თამამად. ხო და ხვლიკია? იე. იე. აი რა. მოდი ახლა ნახოთ როგორ გამოიყურება. ვაიმე. სია მოკედა. არა, ხვლიკეც არ მიყვარს რა, გველის ნათესავია და. მოკლედ ერთიც დაგხშა მე მგონი, როგორც გეუბნებიან და აღჩემი. მივხვდი იცი რომ რაღაცა ნიტო იყო. შეგვიძლია გავაგრძელოთ? კი, როგორც ვიცი, ბოლო დღეისათვის. მიდი, 3 2 1. მოკლედ მოდი ხო? აი ჩემი ხელი იყო. მაგრამ რატომღაც ძალიან არ მეშინია და. აა, ისეთი სახე ქონდა ნანას რომ მართლა მეშინი. სიმაღლე რა არის? ელა. არასოდეს არ მიმიქიამს გავშოულებში მონაწილე. ნუ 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 თან ელა, ელა, ლოუ. ვახტება. ობობა. ობობა? არა. ობობა არის? ამ კუთხეში არის. აქ შენ მომარტყი ხა? მე. მე კი ეგეთი ძალით. ესეც კაიმში შეარა ყოფილი. ძირს რა არის? ელა ადამიანთ რა რამე არ მოკლათ. იმიტომ არ არის არაფერი. ძალიან იმალება. არ ვიღაცაა იქ. ოო, შენ ხინ არის მან. ეხა არ არის, ძალიან შუბი. გიორგის ხეში ეხე ამ ცოტა. ხეები უმეტესად და. მე არ არის. საით არის ეს არის. ვაი, უკან არის ნახები. ო. როგორია? საყვარელია. გონი, მაგრამ ერთი არ არის? ერთია. აჰა. ერთია, ერთია. სად არის ბიჭო? ყურე, მოდი, ნელა, ნელა, აი ეგრე. ვერ გაგვიქცერა, აი ეს მიყვეთ, არა, გაიქცა. უი, დარბი. ვაიმე. აი ეგერ არის. მოდი, მოდი, ხელში მყავს. ვირთხა. აა, ვირთხა არა, მაგრამ ვირთხას მეზობელი. აა. მოდი, მოდი. ვაიმე, ზაზუნა. ზაზუნა. ზაზუნა, ხო? კი. არა, ზაზუნა, ხეიო. კატა, თუ თამია. თაგვია. მე იგივეა რა საზაიო. იმედია თეთრია. აა, საყვარელი როგორ შევაშინეთ? კატა პატარა. აჰა. გიორგი დაძლია შიში მეგობრებო. აღარ შევდები. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ნამდვილად გამამხიარულე და თან ცოტა შემაშინე.